ჩვენ ვიწყებთ ახალ სერიალს გამოჩენილი სტუმრების 2015 და ჩვენ განსაკუთრებით მადლიერნი ვარ და მოხარული Ambassador Vershbow, Deputy Secretary General of NATO, ნატოს გენერალური მოადგილი ატონი ვერშბოუ, როგორც პირველი სტუმარი ამ ციკლის. I don't want to take much მე არ მინდა დრო დავკარგოთ, ვიცით რომ ყველას გვაინტერესებს რომ მოусმინოთ ელჩის ვერშბოუს მოხსენება ის მოსაზრებებს მინდა გენერალური რუმს ჰაუტელს რომელიც დაგვეხმარა ორგანიზების ორგანიზებაში და მე მინდა აგრეთვე გითხრათ #DSS15 and these tweets will be part of conversation. Now I'd like to ask my Mikheil Darchiashvili, Moderator am შეხვედრისა და მინდა ვთხოვ ელჩის ვერშბოუს რომ დაიკავოს ადგილი. Getili. Welcome again. We're very much pleased to host you this morning. And we are very much pleased to host very renowned United States diplomat Ambassador Alexander Vershbow, currently serving as the Deputy Secretary General of NATO. Your visit to Georgia got huge interest. Today's event is a clear testament of that. And I'm really pleased that we have representatives of different segments of the society. I want to welcome the ambassadors and defense attaches of NATO countries, as well as EU countries. I'd like to welcome the representatives of the businesses, Business trade sarmadlebs, mass media sarmadlebs, არასამთავრობო ორგანიზაციების, პოლიტიკური პარტიების და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სტუდენტების ყოფნას აქ და შორის მომავალ ლიდერებს. დარწმუნებული ვარ, რომ გვექნება ძალზე საინტერესო დებატები, დისკუსიები, მაგრამ პირველ რიგში მე მინდა დავბრუნდე NATO summit when NATO heads of state and government უელსის სამიტი, სადაც ნატოს სახელმწიფოები შეეკრიბნენ და მათ განხილეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, კერძოდ სტაბილურობა ევროპაში და ევროატლანტიკში. რუსეთის მიერ დაპყრობა უკრაინისა, ოკუპაცია და ანექსია მის სუვერენ ტერიტორიებზე, აგრეთვე ისლამური Respublikis ISIS agresija და ISIS ახალი მისიის დაგმარება ეს იყო ძირითადი საკითხები რომელზეც იქნა საუბარი უელსში და მე ვფიქრობ რომ გადაწყვეტილება რომელიც მეუბნებთან შეიძლება სამი ძირითადი მიმართულებით გავარდნილ ეს არის პარტნიორობა რეალიზაციის პოლიტიკა ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო ალიანსის წევრებისათვის არამედ პარტნიორი წევრებისათვის თუ შეიძლება ბატონო თქვენი ანალიზი რატომ არის გადაწყვეტილება რომელიც მიღებული იქნა უელსში ძალიან მნიშვნელოვანი ევროპისათვის და ევროატლანტიკური სივრცისათვის და როგორია ნატოს პოზიცია როცა საქმე ეხება ამ გადაწყვეტილების განხორციელებას რა არის თქვენი მომავლის გეგმები და რა არის მომავლის ტრაექტორია ნატოს საქმიანობისას გთხოვთ სიტყვა გაძლევათ თქვენ დიდი მადლობა ჩემთვის დიდი პატივია რომ ვიმყოფები საქართველოში არის ეს Mike არ მოდის ხმა Can we switch the mic? Yes, microphone. Microphone-ში არ საუბრობს ადამიანი. Okay. Კეთილი, კარგია. Should I start over again? Okay. Let me say again, the Atlantic Council of Georgia has become a real authority on Euro-Atlantic integration and security here in this country, and I'm very თანხების თვალსაზრისით და ჩემთვის დიდი პატივია რომ ვარ თქვენი სტუმარი, პირველი სტუმარი
და მე ვეცდები მაქსიმალურად The year 2014 was a watershed year for the security of the Europe region. ძალზე მშვენი წელიწადი იყო ევროატლანტიკური რეგიონისათვის და მოგახსენოთ თუ როგორ იყო პასუხი ნატოსი და რას ნიშნავს ეს ყველივე ნატოს საქართველოს ურთიერთობისას უელსის სამიტი რა თქმა უნდა ვახშე მნიშვნელოვანია ამ თვალსით მაგრამ მე მინდა უფრო ფართო სურათი შემოგთავაზოთ ფართო პერსპექტივა If you look at what happened in 2014 here in Europe, Russia has turned into an aggressive, unpredictable power. და გახდა აგრესიული არაპროგნოზირებადი სახელმწიფო. ჩვენ ამას ხედავდით მანამდესაც გასაკუთრებით რაც მოხდა 7 წლის წინათ საქართველოში ამის ფონზე, მაგრამ სხვა ქვეყნის ანექსია და გამოცხადებელი ომის წარმოება აღმოსავლეთ უკრაინაში და თაშინება სხვა მეზობლებისა რუსეთმა ძალიან შორს შესტოპა ამ თვალსაზრისით. Meanwhile, to our south, violent extremism has been spreading across Africa and the Middle East and coming closer to our own borders. And as we've seen in Paris and elsewhere in the past few weeks, it has inspired homegrown terrorists to strike at the very heart of our own societies. These challenges come on top of other transnational threats like missile proliferation, cyberterrorism, and energy cutoffs. They seriously threaten the rules-based European security order that we've built so much effort since the end of the Cold War. And that's an order based on respect for the rule of law, the sanctity of borders, and the right of every sovereign nation. That values and rules-based order has given nations across this continent greater security, prosperity, and opportunities than ever before. NATO has been both a key driver NATO არის ძირითადი მამოძრავებელი ძალა და ძირითადი ქვაკუთხედი ევროპული წესრიგისა და ჩვენ უნდა გავაკეთოთ მაქსიმალური რაც ჩვენ ძალებშია რომ შევინარჩუნოთ თანამშრომლობა ამ მიმართულებით. სექტემბერში ნატოს სამიტის დროს ჩვენ გვქონდა ნათელი გზავნილები. უპირველეს ყოვლისა ჩვენ უპირველეს ყოვლისა უნდა ერთად გავერთიანოთ პოტენციური აგრესორის წინააღმდეგ. ჩვენი ნატოს ძალები უნდა იყოს უფრო ძლიერი და უნდა იყოს მზად რომ გაუმკლავდეს ნებისმიერ საფრთხეს და გამოწვევას. ჩვენ ვაპირებთ გქონდეს ფართომასშტაბიანი სამხედრო წვრთნები, მათ შორის ჩვენი პარტნიორების მონაწილეობით, რათა არავის არ გაუჩნდეს სურვილი შეამოწმოს გამოსადოს ჩვენი მზადყოფნა, როგორც უკრაინაში. ჩვენი ყველა ღონისძიება არის თავდაცვითი. ეს არის გამჭვირვალე და აბსოლუტურად შესაბამისობაში ჩვენს მიერ აღებულ ვადაბლებასთან. და ეს ასე არ არის რუსეთთან. რუსებისგან განსხვავებით ჩვენ თამაშობთ თამაშის წესები. ამასთანავე ჩვენ ვაძლევთ არა მარტო ჩვენ ძალას, არამედ ჩვენ გვერდა გავაძლიეროთ აგრეთვე ჩვენი მეზობლების თავდაცვითნარიანობა, რათა მათ ჰქონდათ საკუთარი ადგილი, ჰერსეული ადგილი ევროპის უსაფრთხოების სქემაში და შეეძლონ გაუყალნენ გამოწვევებს, რომლებიც მონარეობს უპირველეს ყოვლისა რუსეთიდან. საქართველო, უკრაინა და მოლდოვა მათ ჩაატარეს ამ ქვეყნებმა დემოკრატიული არჩევნები. მათი არჩევანია ევროპა, დემოკრატიული პრინციპები და დემოკრატიული ცხოვრების წესი. ჩვენ გვინდა დავეხმაროთ ამ ქვეყნებს, ვინც ასეთი არჩევანი გააკეთა, რომ მათ გააგზავნონ დემოკრატიული რეფორმები და განხორციელონ თავიანთი ევროატლანტიკური ამბიციები. ეს არის ჩვენი არა მარტო მორალური უფლება, არამედ ჩვენ თქონდა მათი გაძლიერებით ვაძლიერებთ საკუთარ თავს და ჩვენ შეძლებთ ერთობლივად გავუმკლავდეთ უსაფრთხოების გამოწვევებს ამ რეგიონში და თუ ჩვენი მეზობლები უფრო სტაბილურები არიან, ჩვენც უფრო უსაფრთხოდ ვიგრძნობთ საკუთარ თავს. და ჩვენ კიდევ ვიცით სხვა რამ, ბეროთ რომ მარტივი იქნება სტაბილური ეკონომიკური და საერთოდ პოლიტიკური რეჟიმით დამყარება რუსეთთან და არა რუსეთის წინააღმდეგ. ჩვენ არ ვცდილობთ რუსეთის იზოლაციას, რუსეთის საკუთარი თავის იზოლაციას ახდენს. ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ, რომ ეს თანამშრომლობა ყოფილიყო პრაქტიკული და ორმხრივი. ჩვენ მზად ვართ მომავალშიც იყოს კონსტრუქციული ურთიერთობა რუსეთთან, რომელიც იქნება დამყარებული ურთიერთობაზე, კონსტრუქციულ მიდგომებზე და ერთობლივად გამკლავებაზე საერთო გამოწვევებისა, მაგრამ რუსეთს არ უნდა ასეთი ურთიერთობები. მან უნდა გადაადგას სამართლებს კონკრეტული ნაბიჯები და აბსოლუტურად უნდა შესრულოს საკუთარი საერთაშორისო ვალდებულებები, პატივისცემს მეზობელი ქვეყნების სუვერენიტეტს და
ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ მშვიდობიანად გადაწყდეს უკრაინული კრიზისი. და ეს ყველაფერი უნდა იყოს შესაბამისობაში საერთაშორისო სამართალთან და მიღწეულ შეთანხმებებთან. მაგრამ სამწუხაროდ ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ დავწუნდა რუსეთმა სხვა არჩევანი გააკეთა. სამიტის დროს სექტემბერში უელსში ჩვენ მთელ გადაწყვეტილებები მივიღეთ, რათა დავხმარებოდეთ უკრაინას. ჩვენ აგრეთვე მივიღეთ არსებითი პაკეტი საქართველოსთან ურთიერთობებისა, რაც დაეხმარება საქართველოს კიდევ უფრო გაძლიეროს თავს უსაფრთხოება და საქართველოს უფრო ახლოს მივიდეს ნატოს წევრობასთან. გადაწყვეტილება, რომელიც მიღებულ იქნა ნატოს ლიდერებმა ბუხარესტში 2008 წელს, ეს ჯერ კიდევ ძალაშია ბუნებრივად. თქვენი ქვეყანა გახდება ნატოს წევრი სახელმწიფო იმ შემთხვევაში, თუ ეს დააკმაყოფილებს ყველა მოთხოვნას. ჩვენს გადაწყვეტილება მივიღეთ ბუხარესტში 7 წლის უკან, შევახსენეთ და საქართველოს სხვა მთავრობებმა განხორციელეს და აგრძელებენ განხორციელებას ამბიციური გეგმისა ნატოსკენ მიმავალ გზაზე და ახორციელებენ ყოველწლიურ პროგრამას. ჩვენ მისამებით თქვენი ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას და თქვენი სამხედრო ძალების მოდერნიზაციას და ინსტიტუტების განვითარებას. ჩვენ გვერდით რომ ამ პროგრესმა კიდევ უფრო მეტი წარმატებები მოუტანოს სახელმწიფოს და ეს პაკეტი არსებითი პაკეტი დაეხმარება საქართველოს, რომ მან დააკმაყოფილოს ყველა ეს მოთხოვნა, რომელიც აუცილებელია ორგანიზაციის წევრებისათვის. ამ ინსტრუმენტებს შორის არის ეს უპირველეს რჩევები, ექსპერტული დახმარება თავდაცვის და ჩვენ გვყავს სამკავშირო ოფისი, რომელიც რამოდენიმე წელია აქ საქმიანობს თბილისში. აგრეთვე ყავენ ჩვენები, რომლებიც მუშაობენ თავდაცვის მინისტრიის საქართველოში, რომლებიც ეხმარებიან თავიანთ კოლეგებს და ხდება ამ ოფიცრების და ამ მრჩევლების როტაცია. აგრეთვე ძალამშრომელი ერთობლივი შეფასების და წვრთნის ცენტრის ჩამოყალიბება. ეს იქნება ყველაზე უფრო ხილვადი ელემენტი ნატოს ყოფნის საქართველოში და ცენტრი ჩაატარებს სხვა წვრთნებს, სამხედრო წვრთნებს და ეს დაეხმარება, რა თქმა უნდა, საქართველოს თავისი თავდაცუნარების გაძლიერებაში. რა თქმა უნდა, წელს ექნება პერიოდული სამხედრო წვრთნები საქართველოში, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ნატოს პარტნიორები და რა თქმა უნდა, წევრი სახელმწიფოები და ეს ყველაფერი ძალზე მნიშვნელოვანია. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, თუ რამდენ მზადავართ ჩვენ გავაძლიეროთ საქართველოს მზაობა გახდეს ევროპის ნატოს წევრი სახელმწიფო და რა თქმა უნდა, იქნება ფინანსური დახმარება ერთის მხრივ და დარწმუნებული რომ ჩვენ მივახცევთ წარმატებას საქართველოს თანამშრომლობის გზაზე. უკვე პროგრესი ძალზე მნიშვნელოვანია, უკვე მოპოვებული შესაბამისი რესურსები და ჩვენ უნდა გადავდგათ შემდგომი ნაბიჯები, რათა კიდევ უფრო გახდეს ინტენსიური თანამშრომლობა საქართველოს თავდაცვის სამინისტროში და უფრო ინტენსიური იყოს მოლაპარაკების პროცესი ბრიუსელში. ყველა ჩვენი პარტნიორები სახელმწიფოს შორის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი კონტრიბუტორია ფაქტურად ითამაშებს ძალიან დიდ როლს თამაშობს ავღანეთში ოპერაციის თვალსაჩინო და მე მინდა პატივი მივაგო და მოიგონო ის ჯარისკაცები, რომ დაეღუპნენ ავღანეთში და პატივი მივაგო დაჭრილ მეგობრებს. და რა თქმა უნდა, რომ ჩვენია რომ არსებობს აბსოლუტური შეთავსებადობა სამხედრო ძალებს შორის, ჩვენი ორი ქვეყნის ეს ძალიან მნიშვნელოვანია შეთავსებადობა, რათა მიღწეულ იქნეს ის ამოცანები, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია საქართველოსათვის და მე დარწმუნებული რომ საქართველოს პარტნიორობის გზაზე კიდევ ბევრ წარმატებას მიაღწევს მომავალში. შვედეთი, ავსტრალია და ფინლანდია საქართველოს დაპატიჟებულია რომ კიდევ უფრო გაღრმაოს შეთავსებადობა ნატოსთან იქნება მთელი ინიციატივები, რომელიც მოიცავს ძალზე ინტენსიურ პოლიტიკურ კონსულტაციებს, იქნება საერთო დაგეგმარება სამხედრო წვრთნებისა, კიდევ უფრო გამყარდება კავშირი საქართველოსა და ნატოს ხელმძღვანელობას შორის. იმისათვის რომ ახლოს მივიდეს საქართველოს უფრო ახლოს ნატოსთან, რა თქმა უნდა, საქართველოს უნდა გააგრძელოს დემოკრატიული რეფორმების გზაზე სიარული. ჩვენ ვაფასებთ იმ საქართველოს რომელიც მეებულ იქნა გასულ წელს, განსაკუთრებით დისკრიმინაციული
კანონი, ადამიანის უფლებების სტრატეგია, ევროკავშირთან ასოციაციის ხელშეკრულების ხელმოწერა, უაღრესამშვენია კიდევ ერთხელ ადასტურებს თქვენს ევროპულ ამბიციებს, ამბიციებს და რეფორმების წარმატებულობას. შემდგომი პროგრესი, რა თქმა უნდა, მოითხოვს ძალზე აქტიურ თანამშრომლობას მთავრობასა და ოპოზიციას შორის და აუცილებელია დიალოგი მათ შორის. აღმასრულებელი ხელისუფლების აგრეთვე სამოქალაქო საზოგადოებას შორის. შემდგომი თვეების განმავლობაში ნატოს ალიანსი ძალიან ყურადღებით დააკვირდება როგორ ვითარდება მოვლენები ამ მიმართულებით, როგორ მიდის რეფორმები პროკურატურის ოფისსა და შინაგან საქმეთა სამინისტროში. და ჩვენ ქონდა საკავშირები დისკუსიები ბოლო 20 საათის განმავლობაში. და რა თქმა უნდა, შერჩევითი სამართლიანობის თუნდაც აღქმა უნდა იქნეს მაქსიმალურად დაძლეული. კანონის უზენაესობა უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული. ყოველ შემთხვევაში ეს არის ფუნდამენტური პრინციპი ნატოს მეკავშირეებისა იმ ორგანიზაციისა, რომლის წევრობა სურს საქართველოს და ეს არის ის წესები, რომლის წანახმადაც ცხოვრობს მთელი ევროპა. ბატონობა, ნატო საქართველოს აქვს ძალიან ძლიერი პარტნიორობა. ჩვენ გვაქვს აქტიური პოლიტიკური დიალოგი, ძალზე მჭიდრო თანამშრომლობა სამხედრო და შეერაღებულ ძალებს შორის და კონსტრუქციული თანამშრომლობა სხვა სფეროებში. და ყველა ინსტრუმენტები არის ჩვენს ხელში, რათა დავეხმაროთ საქართველოს, რომ მან მიაღწიოს თავის მიზნებს. და ყველა 28 წევრი ნატოს ორგანიზაცია მზადაა და ყველაფერს გააკეთებს, რომ საქართველო გახდეს ნატოს წევრი სახელმწიფო. აუცილებელია პოლიტიკური ვალდებულებები, რომელიც საქართველოს აიღო მაქსიმალურად იქნეს განახორციელებ და მე დარწმუნებული ვარ, ეს სწორედ ასე იქნება. თვითონ მადლობა. Thank you, Ambassador, for very comprehensive analysis of the Wales Summit as well as the NATO-Georgia cooperation. I think we can all agree that the driving force of NATO-Georgia cooperation towards NATO and membership aspirations is the cooperation between our militaries and which achieved a joint success in Afghanistan. I mean the ISAF operation, which was one of the complex operations of NATO on the ground, produced very tangible results. We all together ძალამშოვანი შედეგი მოიტანა. ხელშესახები არსებითი შედეგი მოიტანა. ჩვენ დავამარცხეთებულები ძალის ხმები ტალიბანი. ამ ქვეყანაში შედგა არჩევნები, არჩეულობნა მთავრობა, რომელიც ვალდებულია ახლა ავღანეთის მომავალზე. ჩვენ დავიწყეთ ახალი ოპერაცია, რომელშიც საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი წარმომადგენელი, კერძოდ 750 ქართველი ჯარისკაცი და ოფიცერი მონაწილეობს. იქნება ნატოს მომავალი გეგმები ავღანეთში თუ შეიძლება გითხრათ და ნატოს პარტნიორები, ნატოს წევრი სახელმწიფოები რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მოვლენები ავღანეთში ისე არ გავითარდეს, როგორც ეს გავითარდა ერაყში, როგორც წარმოიშვა ISIS-ი და ეს ტერორისტული ორგანიზაცია. საქართველოს კონტრიბუცია ავღანეთში ეს რა თქმა უნდა უაღრესამშვენია, არსებითი და შთამბეჭდავია. და მე ვიყავი აზიანის სამხედრო ბაზაზე და ვნახეთ, რომ რაღაც მაღალი კვალიფიკაციის და მაღალი პროფესიონალის ადამიანები მსახურობენ იქ და მე ეს მინახავს ავღანეთში და ჩვენ მივესალმებით, რომ ფაქტს არ ამარტო საქართველოს არ ამარტო ერთ-ერთი ყველაზე დიდი კონტრიბუტორია, მე ვიტყოდი მეორეა თავშედით ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს საქართველოს ერთგულებას პრინციპებისადმი. რაც შეეხება ახალ მისიას, ეს არის საბრძოლო მისია, ეს მისი ძირითადი ფუნქცია იქნება ავღანეთის შეერთებული ძალების უსაფრთხოების ოფიცრების გაწყვეტა, ანუ მოხდეს უკვე მიღწეული წარმატებების კონსოლიდაცია. ეს რა თქმა უნდა გულისხმობს ადგილობრივი ავღანელი სამხედროებისათვის ფინანსური დახმარების გაწევას, რათა მოხდეს უზრუნველყოფა უსაფრთხოებისა ამ ქვეყანაში. ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, მათ შეუძლია თვითონ უზრუნველყონ თავიანთი უსაფრთხოება ჩვენი დახმარებით. და ისინი საკმაოდ წარმატებით ებრძვიან ტალიბანს, როდესაც ამის აუცილებლობა არსებობს და ტალიბანი შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვნად დამარცხებულია, თუმცა გარკვეულწილად რაღაც საფრთხის მატარებელი მაინც არის, ისინი დრო და დრო ემართავენ ტერორისტულ აქტებს და რა თქმა უნდა ამის უგველყოფა ამ ფაქტის არ შეიძლება მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი დახმარება მუდმივად იყოს და ჩვენ გავუძლებთ ამ დახმარებას ავღანეთის ძალებისადმი 2016-2017 წელშიც
operations after that. რათა მათი ოპერატიულობა, მათი ეფექტურობა მაქსიმალური იყოს. Რა თქმა უნდა, ნატო მმართველობით თამაშობს მნიშვნელოვან როლს. ჩვენ გვაქვს თანამშრომლობა ნატო ავღანეთს შორის და ეს თანამშრომლობა არის გრძელვადიანი. ჩვენ ვახმარებით რომ გავიზარდოს მათი შეერაღებული ძალების შეძლებებები, ეფექტურობა, სწრაფი რეაგირების უნარი. ამდენად ჩვენ ბევრ რამ უნდა გავაკეთოთ კიდევ. მაგრამ შედეგები ჩემის აზრით უკვე ხელსახებია და რა თქმა უნდა ჩვენ უნდა დავეხმაროთ ავღანელებს რათა მათთან შეძლონ თავიანთ ქვეყნის სტაბილურობის უნაყოფა რეფორმების განხორციელება კორუფციისაგან თავის დაღწევა და პროგრესის მიღწევა სხვადასხვა სფეროებში და ვფიქრობ ამის შესაძლებლობა ნამდვილად არის და cause the Afghan people to lose confidence. და თქმა უნდა, მნიშვნელოვანია რომ ავღანეთის თარობა მოიპოვოს და შეინარჩუნოს მოვიტყოდი ის ნდობა, რომელიც მას გააჩნიათ საკუთარ მოსახლეობაში, ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა. ეხლა შეგვიძლია მივმართოთ აუდიტორიას დისკუსიებისათვის და მოუწოდოთ დასვან კითხვები, თუ აქვს სურვილი, სტუდენტებს განსაკუთრებით მივმართავ, ვისაგებოთ იმ შემთხვევით, რომ ჩვენთან სტუმრობს გამოჩენილი დიპლომატი, ელჩი, თქვენი კითხვები, კომენტარები, გთხოვთ, პირველი კითხვა. თუ შეიძლება მიკროფონში ისაუბრეთ. Thank you very much. დიდი მადლობა, ბატონო ნატოს გენერალის მოადგილე. თქვენის ნებართვით მე ორ კითხვას დავსვამ. ერთ-ერთი მათგანი დაკავშირებულია პარტნიორობის საკითხებს ნატოსა და closest partner organizations. First of all, NATO-EU relations. NATO ევროკავშირის თანამშრომლობას 2003 it was signed the Berlin Plus agreement according to which შეკროლება, რომლის თანახმადაც military capabilities of NATO including ნატოს სამხედრო ძალების გამოყენება შესაძლებელი იყო ევროკავშირის მოთხოვნით, განსაკუთრებით ავიაციის სფეროში. რა თქმა უნდა, ამან კიდევ უფრო გაზარდა როლი ნატოში სამშვიდობო ოპერაციებში თვალსაზრისით და ზოგადად საერთაშორისო თანამშრომლობას, ამ თანამშრომლობაზე იყო მნიშვნელოვანი წილად დამოკიდებული. ამ როგორ იქნება შემდგომი განვითარება ამ ორ დემოკრატიულ ორგანიზაციას შორის, ამ ნატოსა და ევროკავშირის შორის, და რა თქმა უნდა ჩვენ მივესალმებით ნატოს ძალისხმევას, რომელსაც ის მიმართავს სხვადასხვა რეგიონებში მსოფლიოში, მაგრამ ერთ-ერთი სისუსტე ნატოსი გახლავთ აი კონსენსუსის პრინციპი, როცა საქმე შეეხება გადაწყვეტილების მიღების პროცესს. სწორედ ამიტომ ამის გამო საქართველო და უკრაინამ ვერ მიიღეს ეგრეთ წოდებული მაპი, წევრობის ამოქმედო გეგმა ბუხარესტში. რამე თუ არ არსებობდა კონსენსუსი ნატოს წევრ ქვეყნებს შორის, ყველა წევრ სახელმწიფოს შორის. თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, somehow to resolve this problem. ეს პრობლემა გადაიჭრას, როცა ნატოში არ არის კონსენსუსი ამ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ნატოს ევროპული პარტნიორების ზოგიერთი სახელმწიფო წინააღმდეგია მისი გაფართოების საბჭოთა სახელმწიფოს ხაზზე. ეს შეეხება არა მარტო საქართველოს და უკრაინას, ზოგადად. როგორ შეიძლება დაეძლიოს ეს კონსენსუსის არარსებობის პრობლემა? მადლობა. First of all, on the NATO-EU relations, NATO ევროკავშირის ურთიერთობების შესახებ, ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გაიზრდება, გამავდება მომავალში, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობები. ზოგადად შეიძლება ეს არ ჩანდეს რადარში. ეს არის საქმიანი ყოველდღიური საქმიანობა და ხდება კოორდინაცია ძალიან ბევრ საკითხებზე. NATO ევროკავშირი ჩართულია ყველა მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტილება, შეიძლება როლი, ფუნქციები განსხვავებულია, მაგრამ ძალზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ერთმანეთს ვაძლიერებთ და რა თქმა უნდა ერთმანეთთან წინააღმდეგობაში არ მოვდივართ. რაც შეეხება უფრო ინსტიტუციურ კავშირებს ნატოსა და ევროკავშირის შორის, თქვენ იცით, რომ თქვენ კიპროსის კონფლიქტთან დაკავშირებით ფაქტობრივად არ არის საბოლოოდ მიღებული გადაწყვეტილება.
ეს არის პრობლემა, რომელიც უნდა გადაიჭრეს, რომელთან დაკავშირებითაც უნდა დაიწყოს კონსულტაცია და ჩვენ გვქონდა უკრაინასთან დაკავშირებით და გვექნება ერთობლივი შეხვედრები ნატოსა და ევროკავშირის წარმომადგენლებს შორის. მაგრამ სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, არის რაღაც შეზღუდვები და მე გეთახმებით მნიშვნელოვანია ამ ურთიერთობის შემდგომი კიდევ უფრო გაღრმავება და Russia, but also the განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ რუსეთზე, რომლიდანაც მომდინარეობს საკმაოდ სერიოზული საფრთხეები და გამოწვევები. და რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ერთად სინერგიის პრინციპების საფუძველზე. ურთიერთშევსების, ურთიერთდამატების. რაც შეეხება ნატოს დეახ ის ხალხს უჭირდა ეხმარება ნატოს სამხედრო ოპერაციების დროს აუცილებლობის შემთხვევაში თქვენით ეს იყო ბალკანეთის ნახევარკუნძულზე და თქმა უნდა ჩვენ ემპავრე პრიორიტეტი არის პრობლემის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ის რომ მალში ცენტრალურ აფრიკის რესპუბლიკაში ამასთანავე იყო ერთობლივი ოპერაციები გარკვეულწილად ეს ხდებოდა სწორედ ნატოს ჩარჩოში. რაც შეეხება თქვენს მეორე კითხვას, კონსენსუსი მიიჩნევთ როგორც პრობლემა, მაგრამ კონსენსუსის წესი ეს არის წყარო სიძლიერისა ჩვენი ალიანსისა. როცა ჩვენ ვაბლობთ გადაწყვეტილებას, ეს კიდევ ერთხელ ხაზს უწყობს, რომ 28 დემოკრატიული სახელმწიფო თანახმა ამა თუ იმ გადაწყვეტილებსა და მე ვიტყოდე, რომ ეს ნატოს საქმიანობის ლეგიტიმურობას მატებს მნიშვნელოვანად, რომელიც არ იქნებოდა სხვა შემთხვევაში. ზოგჯერ რა თქმა უნდა ამას მოყვება გულარი დაცრუება, აი როგორც მაპთან დაკავშირებით საქართველოსა და უკრაინასთან დაკავშირებით ბუხარესტის სამიტზე, მაგრამ ჩვენ აგრეთვე ვნახეთ, რომ ალიანსის წევრები შეთანხმდნენ ყველანი და უელსის სამიტის დროსაც სპეციალური არჩევნებითი პაკეტი იქნა მიღებული საქართველოსათვის და კიდევ ერთხელ ზაობა გამოთქვა ყველა სახელმწიფომ რომ გარკვეულწილად საქართველოს გააგრძელებდა სვლას ამ მმართველობით, ნატოს მმართველობით. და მე მაინც ვფიქრობ, რომ კონსენსუსის წესი ეს არის სიძლიერე. რა თქმა უნდა, ეს მოითხოვს დამატებით კონსულტაციებს, მაგრამ ის დაფუძნებულია ეს პრინციპებზე, როგორც პატივისცემა ურთიერთპატივისცემა ქვეყნებს შორის და მათი მოსაზრებების, მათი წუხებების ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ვინაიდან რუსეთის საფრთხის გათვალისწინებით და ვინაიდან კონსენსუსი ურთიერთპატივისცემა, ურთიერთინტერესების გათვალისწინება არის მამოძრავებელი ძალა ჩვენი ორგანიზაციისა და როდესაც ყველა მხარე შეთანხმება სამოქმედო გეგმაზე, ეს გეგმა რა თქმა უნდა უფრო ადვილად და წარმატებით იქნება განხორციელებული. სამოქმედო გეგმა ეს ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია გადაწყვეტილებისა, რომელიც მიღებული იქნა უელსის სამიტზე და დეკემბერში იყო შეხვედრა საგარეო საქმეთა სამინისტრებისა, სადაც ხაზი გასვა მნიშვნელოვანი ამ სამოქმედო გეგმის ეფექტური განხორციელება, დროული შესრულება. თქვენი საზეთან პარტნიორი სახელმწიფოები, როგორც არის საქართველო, რომელსაც დაამტკიცა არაერთხელ, რომ ის არის ძლიერი, მართლაც საიმედო პარტნიორი, როგორც შეუძლიათ მათ თავი შეიტანონ ნატოს სამოქმედო გეგმის განხორციელებაში. უკრაინის ყოვლისა ჩვენ ამ მიმართულებით საკმაოდ მნიშვნელოვანი პროგრესი მივაღწევთ უკვე როგორც გითხარით დეკემბერში იყო შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან და ჩვენ განვიხილებთ თელეგრამში მნიშვნელოვანი საკითხები ამ შეხვედრის დროს და აგრეთვე სამოქმედო გეგმა, რომელიც უნდა განხორციელდეს 2015 წელს და ჩვენ ვნახეთ, რომ რამდენიმე სახელმწიფო გერმანია, ნიდერლანდები, ნორვეგია მას გარკვეულ საკუთარი ინიციატივები წამოაყენეს, რათა გაძლიერდეს თანამშრომლობა მმართველობით და იყო აგრეთვე თავდაცვის მინისტრების შეხვედრა, აქაც იყო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიღებული სამხედრო სფეროში, განახილეს მნიშვნელოვანი ლოგისტიკური საკითხები და გარკვეულწილად გრძელვადიანი დიზაინი იქნა ჩვენი ქმედებებისა შეთანხმებული, მიღებული და შეთანხმებული.
can contribute. რა თქმა უნდა, პარტნიორებმა შეუძლიათ თავიანთი წვლილი შეიტანონ ნატოს რეაგირების ძალების შემდგომ განვითარებაში. საქართველოს ერთ-ერთი ასეთი ქვეყანაა, სწორედ MRF-ის ფარგლებში პარტნიორებს შეუძლიათ კიდევ უფრო გააძლიერონ ალიანსის წევრების ბრძოლის უმეტესობა, თუმცა თქვენ უშუალოდ იურიდიულად არ ხართ პასუხისმგებელი უსაფრთხოების გარანტირებაზე, მაგრამ ეს რა თქმა უნდა თქვენს ინტერესებშია და თქვენ ამას აკეთებთ. რამე თუ ეს არის ძირითადი პრინციპი კოლექტიური უსაფრთხოებისა, რაც შეეხება DSS non-Article 5 situations in which case ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, რათა მოხდეს პარტნიორი სახელმწიფოების, ასე ვთქვათ, შემდგომი გაძლიერება და შეთავსებულობა, მაქსიმალური შეთავსებულობის მიღწევა პარტნიორ სახელმწიფოებსა და ალიანსის წევრ სახელმწიფოებთან და ეს დამტკიცდა კიდევაც ავღანეთის ოპერაციის განმავლობაში. რა თქმა უნდა, პარტნიორები ალიანსის წევრები არიან. ალიანსის წევრები არის განსხვავება, ისინი უშუალოდ ალიანსის წევრები უშუალოდ პასუხისმგებელნი არიან უსაფრთხოებაზე, მათ უნდა გააძლიერონ გაზარდონ თავიანთი სამხედრო ასიგნებანი, სამხედრო ხარჯები. ეს არის უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ალიანსის წევრებია, მაგრამ პარტნიორები აძლიერებენ კიდევ მათ შესაძლებლობებს და ეს რა თქმა უნდა მათივე ინტერესებშია. და რა თქმა უნდა, საქართველოს მზად არის საკონცერტო students მინდა მივცე სიტყვა და აი ორ მამაკაც შემდგომ დააუშვა. ნახოსნა გრას არასამთავრობო ორგანიზაცია, დიდი მადლობა რომ აქ ბრძანდებით, დიდი მადლობა თქვენი მხარდაჭერისთვის, რომელსაც თქვენ ამოუჩენთ ჩვენს ქვეყანას. კითხვა მაქვს რუსეთთან დაკავშირებით და თქვენი პოლიტიკა ამ ქვეყანასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ უკრაინამ შეცვალა ახმა იმისა თუ რა საფრთხე მოდის რუსეთიდან. მიუხედავად თანამშრომლობის მცდელობისა რუსეთთან ცივილიზებული ურთიერთობები დამყარებულიყო, მე ვფიქრობ, რომ უელსის სამიტმა კიდევ ერთხელ განსაზღვრა და დარწმუნდა, რომ რუსეთი არსებობს, რუსეთი წარმოადგენს საფრთხის მთელი საერთაშორისო თანამეგობრობისადმი. ამის თვალსაზრისით ზოგჯერ იცოდება გაუგებარია ახალ გენერალური მდივნის სიტყვები, რომ რუსეთი არის მოკავშირე ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. კი, მაგრამ თქვენ გითხრათ, როგორია თქვენი აღქმა რუსეთისა, თქვენი აღქმა დღევანდელი რუსეთისა? Well, certainly რა თქმა უნდა, ჩვენი ხედვა პარტნიორებისა რუსეთთან, ჩვენ არ ვამბობთ, რომ არასოდეს არ შეიძლება გავხდეთ პარტნიორები, მაგრამ ეს ალბათ ძალზე შორეული პერსპექტივაა იმის გათვალისწინებით თუ რა ხდება დღეს. ჩვენ ვცდილობთ, რომ ვიღაცას არ ჩამოვკიდოთ, თქვა adversary potential ესეთ სიტყვები რომ არის მტერი, უწინააღმდეგე competitive relationship. თქმა უნდა, ჩვენ ახლა საკმაოდ კონკურენტული გარემოში ვართ, მაგრამ რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს რაღაც სფეროები, სადაც ჩვენ შეიძლება ვნახოთ საერთო მნიშვნელი და ვიმუშაოთ რუსეთთან, ცალკეულ სფეროში. რა თქმა უნდა, თქვენ როგორც იცით, ამჟამად ნატოს არანაირი თანამშრომლობა არ აქვს ამ ქვეყანასთან, რუსეთთან. მაგრამ ნატოს წევრები ცდილობენ იმუშაონ რუსეთთან, ეს ძალიან რთულია და ამერწმუნეთ. But still trying to work with Russia. Still-ot მაინც მუშაობთ რუსეთთან, მაგალითად, თუმცა მოლაპარაკებებია posed by Iran's nuclear program. ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით. არის თვალის ხმევა, რომ launch a political process that could bring a გავაცელოთ ის პოლიტიკური პროცესი, რომელიც დაწყებულიყო კერძოდ სირიის პრობლემის მოგვარების თვალსაზრისით და არის დელეგი ძალის ხმევა ლიბიასთან მიმართებაში რაღაც ახალი დიპლომატიური ინიციატივები წამოვიწყოთ ერთობლივად და ვიმედოვნებთ, რომ რუსეთი კონსტრუქციულად მიუდგება ამ ჩვენს ინიციატივებს. საქმიანობა იქნება კონსტრუქციულად. ანუ თანამშრომლობა შესაძლებელია ცალკეულ სფეროებში, იზოლირებულ სფეროებში, სადაც საერთო ინტერესები არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს სულ უფრო რთული იქნება თუ რუსეთი გააგრძელებს საერთაშორისო სამართლისადმი უპატივცემლობას და მის ხრივას, რასაც ჩვენ ხედავთ ნათლად უკრაინაში. ჩვენ არ უნდა რომ კარი მივაჯახუნოთ, მაგრამ ამასთანავე, რა თქმა უნდა, ჩვენი მოლოდინები უნდა იყოს ძალიან დაბალი, როცა საქმე შეეხება რუსეთთან თანამშრომლობას. ეს არის რეალობა.
მოკლე და საშუალო ვადიან პერსპექტივით სტუდენტის მხრიდან და მე Good morning, ladies and gentlemen. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო ერთი კითხვა მაქვს მე თქვენთან თუ შეიძლება წარმოადგინოთ სანდრო თბილისის უნივერსიტეტიდან კითხვა მაქვს ბატონო ბარაკ ობამა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა რომ საქართველოს უკრაინა ნატოს გზაზე არიან თქვენ საუბრობთ რომ საქართველოს არის სტратегიული პარტნიორი ნატოსი და რომ უნდა მიიღოს მაპი და ამასთანავე მეორე მაგრამ ამასთან გაცხარებული იყო რომ საქართველოს ვერ გახდება რეალურად ნატოს წევრი რომელია პრეზიდენტი ობამა 28 სახელმწიფოს ერთ-ერთი სახელმწიფოს პრეზიდენტია რომელმაც ხელი მოაწერა სხვა შორის უელსის სამიტის დეკლარაციას და არსებით პაკეტს თანამშრომლობისა და განსხვავება ორ კომენტარს შორის ამ შემთხვევაში კომენტარსა და გადაწყდებას შორის მე ვფიქრობ ეს დროის საკითხია და ყველა ალიანსის წევრი სალსახა იყო თავის განაცხადში რომ საქართველოს გახდება ადრე თუ გვიან ნატოს წევრი და სწორედ არსებითი პაკეტის მინიჭება საქართველოსთვის ამის ნათელი დასტურია რა თქმა უნდა საქართველოს თვითონ გაკეთდება რომ გააძლევს თავისუფლებიანობა და შეთავსებულობა სამხედრო ნატოს სამხედრო ძალებთან ანუ მე მინდა რომ არ არის რაღაც წინადადება ამერიკის შეერთებული შტატები მართლაც რომ ერთად ყოველთვის სერიოზული მხარდამჭერია საქართველოს ნატოს წევრობისა თუ არა ყველაზე უფრო დიდი მხარდამჭერი მიუხედავად იმისა რომელი ადმინისტრაცია ქვეყანაში რესპუბლიკელები თუ დემოკრატები გთხოვთ ბრძანეთ თქვენ This is George Rukadze, დემოკრატიის და სტратегიული განვითარების ცენტრი. მე რამოდენიმე მოსაზრება მინდა გითხრათ და გარკვეულწილად ამას გითხრათ. დიდი მადლობა რომ უპირველეს მოგზავნით აქ და ხალხის შეხვედრას. მე მინდა ვსაუბრო საქართველოზე. რა არის პერსპექტივები საქართველოსათვის? კერძოდ ინტეგრაციის თვალსაზრისით. აი შემდგომ სამიტამდე. ანუ რა არის რეალისტური ალბათობა თქვენი აზრით რა პერსპექტივები შეიძლება ველოდოთ. თქვენ კონდათ შეხვედრები საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, მინისტრთა კაბინეტის წევრებთან. რა თქვენს მათ, რა არის მათი მოლოდინები, რას მიაღწევს საქართველოს, რა არის საქართველოს გეგმები ნატოს შემდგომი სამიტამდე, რა არის? თქვენ შეხვდით ალბათ პარლამენტის წევრებსაც და ეხლა რაც შეეხება ჩემი კითხვები გაგრძელება იმისა თუ რაც ძალა ქალბატონმა ელენემ ნატოს პოლიცია უკრაინასთან დაკავშირებით როდესაც რუსები მე კრემლს გულისხმობ და სეპარატისტები როდესაც ისინი ტერორისტულ აქტებს ჩადიან უკრაინის ტერიტორიაზე ფაქტურად სერმანისტრის აქტები იყო საფრანგეთში ანუ გენერალური მდივნის განცხადება მეგონი არ იყო სწორი როდესაც მათ თქვა რომ რუსეთი არის მებრძოლი ქვეყანა ტერორიზმის წინააღმდეგ მე ვფიქრობ ეს კიდევ უფრო წაახალისებს კრემლის რომ გამოიყენოს ტერორისტული აქტები მისი მეზობლების წინააღმდეგ და გარკვეულად ისინი მართლაც იმ კლუბის წევრები არიან ტერორისტული სახელმწიფოების კლუბის წევრები და თქვენ ვფიქრობთ თუ არ არის რამე კავშირი რუსეთ-უკრაინის ომის შედეგი როგორი იქნება თქვენი აზრით at least battle in the eastern Ukraine. აღმოსავლეთ უკრაინაში სამწუხაროდ უკრაინა მარცხება მთელ რიგ ბრძოლებში. ამ ფონზე როგორ ფიქრობთ, გააჩნიათ თუ არა საქართველოს რეალისტური პერსპექტივები რომ გახდეს ნატოს წევრი და როგორ თქვენს აზრით საბოლოო შედეგი არის საკმარისია? კარგით. კარგით, მადლობა უკაცრავად. They were easy questions. I wouldn't mind if they were. არა, სხვათა შორის თული კითხვები. მე მეოთხესაც უპასუხებდი. Prospects for the next NATO summit. NATO შემდგომ სამიტს და პერსპექტივები. მომავალ წელსა იქნება ვარშავში. ზუსტად თარიღი არ ვიცით, ალბათ იქნება ზაფხულის ბოლოს ან ზაფხულის დასაწყისში. I didn't have any detailed discussions about არ მქონია რაღაც დეტალური საუბრები ამ საკითხთან დაკავშირებით, ანუ რა პროგრესი შეიძლება მივაღწიოთ ამ სამიტამდე, ანუ რა არის კონკრეტული გეგმები საქართველოსი
ამ სამიტამდე, მაგრამ მე ნათელია და ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე გვექნება მსჯელობა მომავალში. ვფიქრობ, რომ leaders will want to hear back about how well we have together with Georgia implemented ჩვენ საქართველოსთან package and how Georgia is progressing. წარმატებას ვახცევთ ერთობლივად, საკუთარ ხელშესახებია პროგრამა და პროგრესი უბრალოდ ყველა მართულებით რომელიც მე მანამდე ვისაუბრე. და მე ვფიქრობ საქართველოს ზოგადად პერსპექტივა ძალიან კარგია, როგორც რეფორმის თვალსაზრისით, ასევე მისი თავდაცვის უნარიანობის გაუმჯობესების გაძლიერების თვალსაზრისით. ალბათ ეხლა ადრეა კონკრეტულად ვისაუბროთ, თუ რა იქნება კონკრეტული შედეგი ამ სამიტისა საქართველოსთვის, მაგრამ მე ვფიქრობ, კიდევ ერთხელ იქნება დასტური სულ მინიმუმ საქართველოსადმი მხარდაჭერა პროგრესის გზაზე და რეფორმების გზაზე. Now the characterization of what the Russians are doing in თუ რას აკეთებენ რუსები აღმოსავლეთ უკრაინაში, ამის დახასიათება. თქმა ალბათ შეგიძლიათ კი გეკითხათ საერთაშორისო სამართლის ექსპერტებისაც, მაგრამ რა შეიძლება მას უწოდოთ? აგრესია, ნათელია და ამასთან დაკავშირებით არანაირი ეჭვი არ არსებობს, რომ რასაც ეს ქვეყანა იქ ახდენს, ეს არის აგრესია და უკანონო ანექსია ყირიმის და აგრეთვე მხარდაჭერა შეერაღებული ძალების აღმოსავლეთ უკრაინაში და პირდაპირ ინტერვენციის არაერთი მტკიცებულება გაგვაჩნია ჩვენ. ცდილობენ ესე იგი ისინი წარმოაჩინონ როგორც მოხალისეები, მაგრამ ესე თქვა მოხალისეები, რომელიც აიძულეს ყოფილიყვნენ მოხალისეები. არიან უკიდურესად მემარჯვენე ნაციონალისტები, რომლებიც გაწვრთნეს, შეარაღეს და რომელიც მიმართული იყვნენ უკრაინის შესაძლოა აგრესიად ცალსახად და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ რუსეთმა რაჩერა მაღალი ფასი გადაიხადოს ამ აგრესიისათვის და ამ მიმართულებით ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ. არა მარტო ნატო როგორც ერთიანი ორგანიზაცია, არამედ წევრი სახელმწიფოები ამ მიმართულებით ყველაფერს აკეთებენ და ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ უკრაინას რათა თვითონ მაქსიმალურად უზრუნველყოს საკუთარი უსაფრთხოება და დაეცვას თავისი ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი. მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენ ამენად ვახალისებთ რუსეთს სიტყვებით ან ქმედებით, მაგრამ დაუშვანია კითხვას მინსკის ხელშეკრულების მნიშვნელობა ის, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს იყო მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, სამშვიდობო ინსტრუმენტი და ამასთან დაკავშირებით არაერთხელ განაცხადეს ევროკავშირის წარმომადგენლებმა, მაგრამ სამწუხაროდ არ ღვევს რუსეთი ამ ხელშეკრულებას და ესკალაციას უფრო და უფრო ფართო მასშტაბებს გადააქვს. მე არ ვიტყოდ, რომ არის უშუალო კავშირი, რაც ხდება უკრაინასა და საბოლოო ჯამში ქართულ პერსპექტივებს შორის. შეიძლება რაღაც კალკულაციები მოხდეს დროსთან დაკავშირებით. ჩვენ რა თქმა უნდა დავწლიოთ ეს კრიზისი უკრაინაში და ნახოთ ახალი ეკვილიბრიუმი რუსეთთან ურთიერთობების თვალსაზრისით, მაგრამ ნატოს ლიდერებმა ცალსახად განაცხადეს, მიიღეს ცალსახად გადაწყვეტილება როგორც ბუხარესტში, ასევე ბოლო სამიტის დროს, რომ საქართველოს გახდება ნატოს წევრი სახელმწიფო და ის იქნება ერთგული თავისი გადაწყვეტილებისა. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, უკრაინა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის თავისუფლების მოყვარე ერი, ჩვენ გვაქვს ერთი ბედი, ალბათ ერთი მომავალი და ჩვენ ორივენი ორი სახელმწიფო პროექტის წინაზე ხაზზე ვარ და რუსეთს რომ საკმარისი ფასი გადაეხადა იმ აგრესიაციის და ოკუპაციის რომელიც განახორციელა საქართველოში, დღეს ალბათ რეალობა განსხვავებული იქნება, ხო? და შემოგვიყვება ბახტაძე, აღმოსავლური დირექტორი. დიდი მადლობა საქართველოში მობრძანებისათვის, დიდი მადლობა ატლანტიკურ საბჭოს საქართველოში, რომელიც არის ორგანიზატორი. 2008 წლის აგვისტოს ომი იყო კიბერ
შეტევა საქართველოს წინააღმდეგ და იგი რომელმაც განადგურა მთავრობის ვებგვერდი და იგივე მოხდა 10 დღის უკან ერთ-ერთი ვებგვერდი დიასპორა მიტანილი იქნა შეტევა. ანუ ამასთან მართლებით ნატო რას აკეთებს, როგორ ეხმარება პარტნიორ სახელმწიფოებს რომ დაეცვას თავისი კიბერ უსაფრთხოება. NATO, of course, itself რა თქმა უნდა, თავისთავად გახლავთ საფრთხის ქვეშ კიბერშეტევებისაგან და ჩვენ ძალიან სერიოზულად ვუდგებით ამ საკითხს. და ერთ-ერთი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, არის დავიცვათ თავისი ქსელი. Command and control of military operations, but also our ოპერაციების მართვის პულტები და აგრეთვე საჯარო ვებგვერდებზეც არერთი შეტევა იქნა მიტანილი. Successful deliberate denial of service attacks on our website. კიბერდამნაშავეების მხრიდან და ჩვენ რა თქმა უნდა მართლებით დამატებით ღონისძიებებს ვატარებთ. და there's certainly expertise that we could share. ეს გამოცდილება რომელიც ჩვენ დავიგროვდა ჩვენ შეგვიძლია და უზიარებთ მას საქართველოს როგორ უზრუნველყოს effective measures უფრო ეფექტური დაცვა საკუთარი კიბერნეტიკული ქსელებისა drawing on some of the lessons learned that NATO and NATO members საკუთარი ქსელები ინტერნეტ კავშირები through bitter experience in dealing with the evolving cyber threats. So this is something that I think is encompassed by the NATO კიბერნეტიკული საფრთხე ძალზე სერიოზულია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა სწორედ საქართველოს have overarching responsibilities for თანამშრომლობის თვალსაზრისით. ნუ იცით რომ საკუთარი პოლიტიკა გააჩნია კიბერნეტიკული შეტევისაგან თავდაცვისა ევროკავშირს, ნატოს თავისი და რა თქმა უნდა საქართველოს ვფიქრობ რომ ისარგებლებს სწორედ და მისთვის სასარგებლო იქნება ამ მიმართულებით უფრო ჭიდრო თანამშრომლობა შესაბამის ცენტრებთან კიბერნეტიკული თავდაცვის ინსტიტუტებთან მსოფლიოს მასშტაბით. Take a question from Ambassador ბატონე ელჩის და მივცე ახლა სიტყვა. მოგესალმებით. ევროპის კავშირის მონიტორინგის მისიის ხელმძღვანელი ნეუსკასუსი. ძალზე მოხარულია რომ თქვენ მოგბრძანდით აქ ბატონო გენერალურს მოვადანო და თქვენ იცით რომ ეს ჩვენი მისია ფარავს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე და გვაქვს შესაბამის ხელშეკრულება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, თავდაცვის მინისტროსთან და მუშაობთ უსაფრთხოების საკითხებზე ადგილებზე. ამ თვალსაზრისით იქნებ გითხრათ უფრო დეტალურად არსებითი პაკეტის ფარგლებში, განსაკუთრებით ამ ცენტრის დაარსების შემდეგ საწვრთნელი და განათლების ცენტრის თვალსაზრისით რა ღონისძიებები იქნება უშუალოდ ადგილზე, რა საქმიანობები, აქტივობებს განახორციელებს ეს ცენტრი. ბატონ იოსკასმა სულ რამდენიმე კვირა რაც დაიწყო მუშაობა და ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ამ არაფორმალურადად. ეს არის წვრთნის და შეფასების ცენტრი, რომელიც ჩამოყალიბდება წელს და ეს იქნება ყველაზე უფრო ხილვადი ნაწილი აი ამ არსებითი პაკეტისა, რომელიც მიღებული იქნა უელსის სამიტის დროს. With our Georgian partners to determine the site. Today I just visited. კოლეგებთან ერთად რა შევარჩიოთ ადგილი, ჩვენ ვიყავით ვაზიანის სამხედრო ბაზაზე. The strong candidates. და ერთ-ერთი კანდიდატია ამ ცენტრის განლაგების არის სხვა ვარიანტები, უნდა შევაფასოთ, იქნება შეფასების გუნდი, რომელიც ჩამოვა საქართველოში თებერვალში და სხვა ვარიანტებს განეხილავს. თუ სად იქნება ეს ცენტრი განლაგებული და ჩვენ ქართველ პარტნიორებთან მივახცევთ შეთანხმებას და აგრეთვე ჩვენ გვჭირდება the goals and purposes of the center. კონკრეტულად ცოდე მიზნები, ამოცანები ამ ცენტრისა რა ტიპის სამხედრო წვრთნები შეიძლება ჩატარდეს იქ, რა უნდა იყოს ჩვენი პრიორიტეტები. იქნება წვრთნები რომელიც ხარჯითადაც სამხედრო წვრთნები, სხვა ქვეყნის წარმომადგენლები მიიღებენ მასში მონაწილეობას და but there are obviously resource issues that რა თქმა უნდა შესაბამისი რესურსები ამ მიზნით უკვე გამოყოფილია.
Allies agreed that they would also ალესის წევრები შეთანხმდნენ, რომ an exercise this year and hopefully an exercise სამხედრო წვრთნა იქნება წელსაც ყოველ წელიწადს აქ საქართველოს ტერიტორიაზე, სადაც იქნება ნატოს წევრი სახელმწიფოები, არაერთი პარტნიორი წევრი სახელმწიფოები, როგორც მონაწილენი ამ სამხედრო წვრთნებისა და ეს ნათელი მაგალითი სოლიდარობისა, თანამშრომლობისა და ურთიერთშეთავსებულობისა. და Dalmshone როგორც გითხარით რომ ის ფაქტი რომ აქ არიან ნატოს რჩევლები და მათი აქ ყოფნა რა თქმა უნდა შეიძლება იმდანაც არ იყოს ნათელი და ცნობილი საზოგადოებისათვის მაგრამ მინდა გითხრათ რომ არა ნაკლებად მნიშვნელოვანია და სწორედ მათი ყოფნაც აქ ნათელი მაგალითია ნატოს ერთგულებისა რომელიც მან გამოუცხადა საქართველოს Absolutely swift implementation of the package which is ძალიან როლს ითამაშებენ სწორედ ამ არსებითი პაკეტის აღსრულების თვალსაზრისით და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ცენტრი დროულად გაიხსნას ნებისმიერი გადავადება ამისა ასე ვთქვათ სრულ სიგნალი იქნება იმ ქვეყნისადმი რომელიც არაკეთილმოსურნეა საქართველოსადმი და ევროპელი ქვეყნებისადმი ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს თანამშრომლობა რაც შეიძლება დაჩქარდეს და ეს გადაწყვეტილებები ამ ცენტრის ჩამოყალიბებასთან კავშირებით იქნეს მიღებული და განხორციელებული უბრალოდ განხორციელებული გაჩენილება თქვენ და შემდგომ თქვენ გიორგი ახმეტელი მე წარმოადგენ ორგანიზაციას შეზღუდული ადამიანების ორგანიზაციას და ჩვენ მუშაობთ სხვა საკითხებზე და მაინტერესებს კავშირთან მიღებული ხელშეკრულების განხორციელების საკითხთან დაკავშირებით და სფეროში ენერგო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით მაინტერესებს თქვენი მოსაზრება და რაც ხდება ამჟამად ეს არის ფაქტურად ის გეოპოლიტიკური ცვლილებები რომელსაც ვხედავთ და ეს ნავთობის ფასის ცვლილება რა გეოპოლიტიკური რყევები შეიძლება გამოიწვიოს მადლობა კითხვისას უპირველეს ყოვლისა მე ვფიქრობ many people's hope that the crisis will stimulate ნეურ ადამიანს მიაჩნია რომ ეს ცვლილებები ნავთობის ფასის თვალსაზრისით საბოლოო ჯამში დადებით შედეგს მოიტანს. ზოგადად როგორც ნატოს წევრი სახელმწიფოებისათვის, ასევე ევროკავშირის წევრებისათვის ესენი ნაკლებად იქნებიან დამოკიდებულნი რუსეთის ნავთობსა და გაზზე. კრიზისი რამდენად ფაქტიურად არ ვიცი, მე არ მაქვს საცხა პასუხი იქნება მომავალი ნავთობის ფასთან დაკავშირებით. ნახოთ Titra შეიძლება რუსეთს ქონდა სტრატეგია, მაგრამ ამას არ გაამართლა ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, ყოველ ეს დამოკიდებულია მთელ რიგ ფაქტორებზე, მათ შორის იმ ტენდენციებზე, რომელიც შეიმჩნევა საერთაშორისო ბაზარზე, ნავთობის და ბაზარზე, მაგრამ მოდი ვიმედოვნოთ, რომ ყველაზე ცუდი პერიოდი უკვე გასულია და ვიმედოვნოთ, რომ ეს სანქციები ძალიან ძლიერად და ტკივნეული დარტყმა იქნება რუსეთის ეკონომიკაზე. და ვიმედოვნებ, რომ ეკონომიკური ზეწოლა ამ ქვეყანაზე ფაქტორად ალბათ წახალისებს ვიმედოვნებ პუტინს, რომ ეძიოს პოლიტიკური გადაწყვეტილება არსებული კრიზისისა და უერთგულოს იმ გადაწყვეტილებებს, რომელიც მიიღებული იქნა მინსკში. მათ თვითონაც მოაწერეს ხელი ამ ხელშეკრულებას უსმენხარან და full compliance by Ukraine with what's in Minsk, but with additional demand. ამ ხელშეკრულებას ახორციელებს, იცავს უკრაინა, რასაც არაკეთებს რუსეთი და შესაძლოა აი ამ გარემოებამ მათ შორის ნავთობის ფასმაც იმოქმედოს დადებითად პოლიტიკური გადაწყვეტის თვალსაზრისით ამ კრიზისზე. თუ შეიძლება მიკროფონში. Thank you, დიდი მადლობა თორნიკე შარიშაძე. საერთაშორისო პოლიტიკის ფაკულტეტის პროფესორი. იყავით რუსეთში ელჩი ამერიკის შეერთებებში და შემდგომი კითხვა ამიდა. როგორია რუსეთის რეაქცია საქართველოში ამ ტრენინგ ცენტრის ჩამოყალიბებისა? კონდა თუ არა საუბარი ამასთან დაკავშირებით თქვენს კოლეგებთან, ანუ როგორია თქვენის აზრით რუსული რუსეთის პასუხი რეაქცია ამ ცენტრის ჩამოყალიბებაზე. და ჩვენ უკვე გავიგეთ და მოვისმინეთ, რომ რუსების მიდგომა არის ძალიან ნეგატიური და რაღაც მუქარასაც შეიცავდა.
planned joint training and რომ evaluation ეს center. ამ ცენტრთან დაკავშირებით But we've made very clear that it's მაგრამ ჩვენ ძალზე ნათელი გავხადეთ თავიდანვე რომ ეს არის საქართველოს სუვერენული არჩევანი რომ ასეთი ცენტრი იყოს ჩამოყალიბებული right to და ეს ჩვენი უფლებაა რომ დავეხმაროთ სუვერენულ სახელმწიფოს კიდევ უფრო გააძლიეროს თავისი უსაფრთხოება we did not get into ჩვენ რაღაც არ ვიცი რა პოტენციური სცენარები არ შეგვიმუშავებია როგორ შეიძლება იყოს მომავლის პერსპექტივები მაგრამ ჩვენ მზად ვართ we'll have to see what ბოლომდე ვიყანოთ როგორ ჩვენი გადაწყვეტილება ნუ როგორ იქნება რეაქცია რუსეთს ამას ვნახავთ მომავალში უფრო კონკრეტული მაგრამ რა თქმა უნდა მათ არ უნდა მიეცეთ რუსეთს არ უნდა ქონდეს ვეტოს უფლება ჩვენს გადაწყვეტილებაზე ეს არის და ეს თხოვთ Microphone. მიკროფონი თუ შეიძლება. I think it was already on. First of all, dear Mr. Ambassador, thank you for visiting Georgia. And my question is, how do you see the enlargement of NATO's role as a global security actor, and what do you see were the possible results, positive or negative, along the process? Thank you. პოზიტიური ან ნეგატიური ამ როლის გაზრდის შემთხვევაში. Well, NATO's role has already evolved quite substantially since the Cold War, but we're not aspiring to turn NATO into a global ფაქტორაციული შემდგომ ჩვენ არ გვინდა რომ ნატო გახდეს გლობალური პოლიციელი. არა, ჩვენი ფოკუსი არის უსაფრთხოება ტრანსატლანტიკური ევროატლანტიკური სფეროსი, სივრცესი. მაგრამ რა თქმა უნდა, საფრთხეები, გამოწვევები, რომ სულ უფრო იზრდება, ფართოვდება მისი გეოგრაფია. და ხდებიან ახალი გლობალური, ასე ვთქვათ, საფრთხეს Part of our response has been to build partnerships ჩვენთვის ძალმშოვანია პარტნიორობა არა მარტო ჩვენ სამეზობლოში არამედ მათ შორის შუა აღმოსავლეთში ავსტრალია, ახალი ზელანდია, სამხრეთ კორეა, იაპონია და აგრეთვე სამხრეთ ამერიკელებთანაც გვაქვს თანამშრომლობა, მაგრამ ერთ პარტნიორი ჩვენი არის კოლუმბია. ანუ ეს არის ქსელი სახელმწიფოებისა, რომელიც მუშაობს ერთად, რათა გაძლიერდეს რეგიონული უსაფრთხოება სხვადასხვა რეგიონებში მსოფლიოში და რა თქმა უნდა ეს არის სწორედ ჩვენი ამბიცია, ჯანსაღი ამბიცია უსაფრთხოების უზრუნველყოფა და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა რომ უელსის სამიტმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ჩვენი სურვილი და ჩვენი უნარი რომ ვიყოთ ორგანიზაცია რომელიც წევს კოორდინაციას უსაფრთხოებისა მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონებში და თქმა უნდა ჩვენს უპირველეს ყოვლისა სამშოვანია რომ რეგიონული უსაფრთხოების ნებისმიერი გამოვლენაზე იყოს დროეული რეაგირება და მაგრამ ჩვენი მთავარი ფუნქცია რა თქმა უნდა იყო და რჩება საკუთარი ალიანსის წევრების და ჩვენი პარტნიორების დაცვა და მათი უსაფრთხოების გარანტირება. რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ჩვენი მონაწილეობა სამშვიდობო ოპერაციებში დავეხმაროთ სხვა ქვეყნებს რომ შეძლონ დაეცვან საკუთარი თავი და სწრაფი რეაგირების So NATO can be a supporting player, solving a lot of problems around the world. We don't aspire to be a global policeman, but we can assist გლობალური პოლიციელი, მაგრამ ჩვენ ვართ ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება, რომელიც დაეხმარება ქვეყნებს უზრუნველყოფენ თავიანთი უსაფრთხოების უზრუნველყოფა და ერთ-ერთი ფაქტორად ვალდებულება, რომელიც აიღო ალიანსმა, რომ გაიზარდოს თავდაცვის ბიუჯეტი წევრ სახელმწიფოებში და მოუწოდა სამიტის გადაწყვეტილება მოუწოდეს სახელმწიფოებს, რომ გაიზარდოს სამხედრო ბიუჯეტი. ამასთან დაკავშირებით, რამდენად ოპტიმისტურად ბრძანდებით თქვენ? შესრულებთ თუ არა ნატოს სახელმწიფოებიან ვალდებულებას? ეს ძალზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო. პირველად, როცა სახელმწიფოს მეთაურებმა მოაწერეს ფაქტორად აიღეს ვალდებულება, რომ 2% მინიმუმ 2% იყოს სამხედრო ასიგნებები, რომ გახორციელდეს მოდერნიზაცია წევრ სახელმწიფოების სამხედრო ინფრასტრუქტურისა და ეს განცხადება შეიძლება არ იყო იდეალური და შანაარზე დიპლომატიურად
მე ვფიქრობ, შეიძლება არ იყო იმდა დახვეწილი, მაგრამ მე ვფიქრობ, აი 10 წლის განმავლობაში ამ 2%-იან ასე ვთქვათ, ზღვარს მიაღწევს ყველა სახელმწიფო, ნატოს წევრი სახელმწიფო და ამ მიმართულებით მე რა თქმა უნდა ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი. ნუ შეიძლება მოკლევადიან პერიოდში ამის მიღწევა რთული იყოს. ბევრ ქვეყანაში შეიმჩნევა ეკონომიკური კრიზისი და სამწუხაროდ ზოგიერთ ქვეყანაში არასაკმარისი ყურადღება ექცევა ან არასაკმარისად აფასებენ ის მუშაობას, რომ იყოს საკმაოდ ძლიერი სამხედრო ბიუჯეტი. მაგრამ მე დარწმუნებული რომ საბჭოში ეს ზღვარი მიღწეულ იქნება. 2%-იანი ზღვარი minimალური ზღვარი 10 წლის განმავლობაში. თქმა უნდა, ამ შემთხვევაში თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება ეს არის მარტო მეტი ბიუჯეტი, მეტი ხარჯები, არის სხვა ღონისძიებები, რომლისგან ხორციელებასაც ჩვენ ვთხოვთ და წავახალისებთ ნატოს წევრ სახელმწიფოებს. ჩვენ გვჭირდება რომ შემცირდეს აი ტენდენცია რომელსაც შენიშნებოდა ბოლო წლის განმავლობაში სირდებოდა სამხედრო ხარჯები და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ აუხსნათ საზოგადოებას რომ მიუხედავად სხვა ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტებისა უსაფრთხოება უნდა დარჩეს ერთ-ერთ უმთავრესად და მას უნდა მივაგოთ მას უნდა მიაგოს შესაბამისი პატივი და ყურადღება. თუ შეიძლება, აბა თქვენ ბრძანეთ. My name is Urwa. I represent NGO Iberi here. არასამთავრობო ორგანიზაცია Iberi. კითხვა თქვენდან ბატონო. თქვენ მოგწონთ თუ არა პროპაგანდა მუშაობს? მოგწონთ თუ არა და რუსეთი თანხას ხარდავს თავის პროპაგანდისტული მანქანის მუშაობის თვალსაზრისით და ეს პროპაგანდისტული მანქანა მუშაობს საქართველოში ეს რუსეთის არხები, ცენტრალური არხები დაკავებული არიან პროპაგანდით და ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ნატოს იდეალების დისკრედიტაცია მოხდეს. Organization of collective defense of democratic countries რომელიც მართლაც დემოკრატიულია და ისინი წარმოაჩენონ ნატო როგორც აგრესიული ორგანიზაცია, როგორც aggressive countries and ერთიანობა აგრესიული სახელმწიფოებისა, ამას აკეთებს რუსეთის ტელევიზია და სამწუხაროდ ჩემისადმი ხარდაჭერა ნატოსადმი მცირდება. აი ეს რუსული არხები დაბრუნდა მთელ ქვეყანაში ჯერ რთულია ზოგჯერ ქართული საზოგადოებისათვის რომ ამას ეწინააღმდეგო. ჩემი კითხვა არის შემდეგი. ნატოს აქვს თუ არა international counteract საერთაშორისო პროგრამა ან სტრატეგია რომ გარკვეულწილად დაეხმაროს ასპირანტ სახელმწიფოებს როგორც გახლავთ საქართველო რომ დაიცვას საკუთარი თავი ასეთი აგრესიული და მე ვიტყოდი ყოვლის მომცველი პროპაგანდისტული მანქანის შემოტევისაგან როგორც გახლავთ რუსული სახელმწიფო ტელევიზიები. მადლობა. Well, I agree with you that მე გეთანხმებით რომ ეს ძალიან სერიოზული გამოწვევა გეთანხმებით და რამე თუ რუსეთის პროპაგანდისტული მანქანა უფრო დიდ რესურსებს ღებულობს კრემლისაგან და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მასშტაბები მიიღო თითქოს და ერთის მხრივ მიმზიდველი იყოს დამაჯერებელი მაგრამ მათი მესიჯები გაჯერებული ტყუილით But a steady diet of this does begin to მაგრამ იცით რა ძალზე მალე უკვე ადამიანები ხვდებიან თუმცა ზოგიერთ ადამიანის თვისის შეაღწევს ეს პროპაგანდა და რა თქმა უნდა ჩვენ ამას უნდა შევეწინააღმდეგოთ როცა ძირითადი ინსტრუმენტი რა არის ტყუილს დაუპირისპიროს სიმართლე და სიმართლე ამ შემთხვევაში გაიმარჯვებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით რომ პროპაგანდის საგანი არა მარტო ნატო, არამედ ყველაფერი რუსეთის ტელევიზიაში და ისინი ქმნიან მითებს ალიანსის შესახებ
სხვა პუბლიკაციებია, სოციალურ მედიას იყენებენ ამასთან დაკავშირებით, რათა მოხდეს გაშავება ნატოს როგორც ორგანიზაციის, მაგრამ ჩვენ აგრეთვე ამას უნდა შევხედოთ უფრო სტრატეგიული თვალსაზრისით, როგორ შეუძლია ნატო ფაქტურად რომ უფრო მდგრადი პოლიტიკა დაუპირისპიროს საინფორმაციო პოლიტიკა. ჩვენ რა თქმა უნდა გვყავს ექსპერტები, რომლებიც მუშაობენ უკვე წლების განმავლობაში ამ საკითხზე, როგორც ჩვენ შტაბინაში, ასევე სამხედრო ბაზებზე. გვაქვს ცენტრი, საინფორმაციო ცენტრი ლატვიაში, რომელიც იქნება დარწმუნებული ვარ იდეების საკუმულირებელი ცენტრი. რა თქმა უნდა, ამ შანია რომ ჩვენ სტრატეგიულად მივუდგეთ ამ გამოწვევას და ჩვენ უნდა ვიმუშაოთ მასმედიის წარმომადგენლებთან, რომლებიც მეტაკლებად თავისუფალია, მაგრამ რომლებიც ძალიან სერიოზული წნეხის ქვეშ არიან, მათთან მუშაობა არის მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა, აი ეს რუსული კონტენტი ინფორმაციისა რომელიც გადმოსცემს დაბალანსებულ ინფორმაციას, უნდა იყოს რა თქმა უნდა ხელმისაწვდომი ქვეყნებისათვის, რომელთვისაც ეს ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის ხელმისაწვდომი და რომლებიც დამოკიდებულნი არიან რუსეთის ცენტრალური ტელევიზიაზე. და ასეთ საფრთხეები რა თქმა უნდა არის რუსეთში, მოლდოვაში, მათ შორის ნატოს წევრ სახელმწიფოებშიც, სადაც რუსულენოვან მოსახლეობას უყურებს. ზოგჯერ ამ რუსეთის პირველ მეორე ცენტრალურ არხებს და რა თქმა უნდა თუ საქართველოს სურს ამ მიმართულებით დახმარება ნატოს მხრიდან მისი გამოცდილების გაზიარება ჩვენ რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ვართ მზად და საქართველოს ამ მიმართულებით უნდა იმუშაოს კონკრეტულად წევრ სახელმწიფოებთან უშუალოდ მათთან და ამერიკის შეერთებულ შტატებში არის პროგრამები, რომელიც არის რუსულ, უკრაინულ ენაზე და საკითხი ყოველთვის რომ სოფლიოში გავრცელდეს საიმედო რეალური ინფორმაცია უკრაინაში მიმდინარე მოვლენების შესახებ ზოგადად ამ სივრცეში მიმდინარე მოვლენების შესახებ რა თქმა უნდა ყოფნა გავუსწრებს რომ რუსებს არ მივცეთ და აი რა თქმა უნდა ბატონი ობამას ინიციატივა რომელიც საერთოდ დამუშავებული იქნა ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის მიერ თუ როგორ აუდგეთ წინ რუსულ პროპაგანდას და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ისეთი სახელმწიფოებისთვის რომლებიც არიან ფრონტის წინა ხაზზე ეს არის საქართველო, უკრაინა, მოლდოვა და ამართულებით ჩვენ გვაქვს დრო მხოლოდ ერთი კითხვისთვის გთხოვთ აუდიტორიიდან ბრძანეთ Chairman of the Executive Council of Young Diplomats of Georgia. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. მე მინდა გითხრათ თქვენი პოზიციის შესახებ on statement of იმ განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც გააკეთა ნარიშკინმა, რუსეთის სახელმწიფოს თავმჯდომარემ. როგორც თქვენ იცით, ძალით რომ რუსეთის დუმამ დაიწყო გამოძიება აღმოსავლეთ გერმანიის ანექსიაციისა დასავლეთ გერმანიის მიერ. საინტერესოა თქვენი პოზიცია ამ განცხადებასთან დაკავშირებით. როდესაც მე ნახე ინფორმაცია მასმედიაში, მე არ მეჯერა, რომ მას შეიძლება ასეთი რაღაცა ეთქვა. ის სერიოზული პოლიტიკოსია, ბატონი ნარიშკინი. რუსეთის პრეზიდენტის ძალიან დაახლოებული პირია. ეს საშინელი განცხადება გააკეთა და ეს ხო აბსოლუტურად გაოგნებული და აქტუალური და მაგალითად აბსოლუტურად არანორმალური შედარება იყო. ყირიმის ანექსია და მეორეს მხრივ გერმანიის გაერთიანება, როდესაც გერმანელებმა საკუთარი ნებით გაერთიანეს ორი სახელმწიფო, აბსოლუტურად არაადეკვატური შედარება იყო. ეს იყო ფაქტობრივად გაერთიანება, გერმანიის ეს იყო ტრიუმფი დასავლეთ-აღმოსავლეთ დიპლომატიისა. უბრალოდ ალბათ რაღაც სულელური განცხადება იყო, რომელიც ალბათ არც იმსახურებს არანაირ გარჩევას. და ბატონმა ლავროვმა თქვა საგარეო საქმეთა მინისტრმა და სულ ამბობს, რომ ნატო ეს არის ფაქტობრივად აგრესიული
left over from the Cold War. ნარჩენი ნარჩენია ცივი ომიდან. Remarkable transformation. ცივი ომის შემდგომ ნატომ განიცადა ძალზე სერიოზული რეფორმირება და ეს არის მისი ერთ-ერთი ძლიერი მხარე. მას შეუძლია ადაპტირება, მას შეუძლია თავიდან დაბადება ახალ რეალობებში. და turn itself from a vehicle for keeping the Russians out to try to bring რუსები ცდილობენ, რუსეთი ცდილობს parts of Europe რომ გაყვეთა და პირისპიროს ევროპის სახელმწიფოები და ესეთ რა მათ მეაჩნიათ რომ ეს არის გარკვეულწილად ის რის მიხედვით მათ შეუძლიათ, მაგრამ ვთქვათ რომ თუ რამე ნარჩენია ცივი ომიდან, ეს არის ნარჩენი სწორედ რუსეთის ქმედება და ახლა ისინი იქცევიან არ როგორც ვთქვათ, იქცევენ 90-იან წლებში, არამედ სტალინის პერიოდიდან მოყოლებული. ანუ ძალის გამოყენების დოქტრინა, ვინ ძლიერია, ის მართალია. ამას კიდევ დაემატა ეთნიკური რუსული ნაციონალიზმი, რომლის ძალითაც იქონდა მათ აქვთ უფლება, რომ დაარღვიონ ნებისმიერი სახელმწიფოს მეზობელი სახელმწიფოს სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. და მე ვფიქრობ, რომ ესეთი აზროვნება ადრე თუ გვიან განიცდის სრულ კრახს და ვიმეორებ, თუ რამე ნარჩენია ცივი ომიდან, ეს არის რუსეთის საგარეო პოლიტიკა, რომელსაც სათავეში უდგას ბატონო ლავროვი. Ambassador, I will use the ელჩო, მე მინდა გამოვიყენო ჩემი პოზიცია და ბოლო კითხვა დაგისვა თუ შეიძლება. ჩვენ გვყავთ სტუდენტები აუდიტორიაში, როგორც თქვენ შენიშნეთ, რომლებიც საინტერესებს საერთაშორისო ურთიერთობები, დიპლომატია, თქვენ ხართ ძალზე ცნობილი ამერიკელი დიპლომატის, ძალიან მნიშვნელოვანი და სტამბეშტავი გამოსილებით იყავით დიპლომატი სხვა ქვეყანაში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი რუსეთში ახლა ბრძანდებით ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე იქნება უთხრა სტუდენტებს აი ეს თანამდებობა იყო დიპლომატი იყო აქტიური მოთამაშე საერთაშორისო სფეროში რატო არის ასეთი საინტერესო ეს პროცესი ეს კონკრეტული თანამდებობა არა უბრალოდ თქვენ როგორც წამყვანი ამერიკელი დიპლომატი რა შეგიძლიათ უთხრათ მას ანუ თქვენ რა მოგიტანათ დიპლომატიურმა კარიერამ როგორც ადამიანს როგორც პიროვნებას ძალიან რთულია მოკლე პასუხი გაეცეს ამ კითხვას როდესაც opportunity to მომეცა საშუალება მე დავიწყე სწავლა რუსულის შესწავლა უმაღლეს სასწავლებელში და როგორც სტუდენტი, გასწვრივი სტუდენტი, მე შევიყავი სამეცნიერო კავშირში მათ შორის. საქართველოში ვიყავი ამ პერიოდში, ძალზე დაინტერესებული ვიყავი. არა მარტო ზოგადად რუსეთის, არამედ საერთაშორისო ურთიერთობებით. და ეს იყო ჩემი არჩევანი. და when I was in graduate school that I wanted to მე ვიყავი უმაღლეს სასწავლებელში. მე ფაქტიურად მაშინ ვუთხარ ჩემ თავს, რომ მე შემიძლია რაღაცა ჩემი წვლილი შევიტანო უკეთესობისკენ ცვლილების თვალსაზრისით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავიჯეროთ საკუთარი თავის და სწორედ ამიტომ მე დავიწყე მუშაობა სახელმწიფო დეპარტამენტში ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამის შემდეგ სხვა თანამდებობა მეკავა დიპლომატიურ სფეროში და reflect a lot of satisfaction. და რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას აბსოლუტურად გულწრფელად, რომ რა თქმა უნდა, მე კმაყოფილი ვარ იმ ძალისხმევით, რომელშიც მე მონაწილეობდი იუგოსლავიაში, აგრეთვე იმ პერიოდში, რომელსაც ჩვენ უწოდებთ ცივი ომის შემდგომ პერიოდს და მინდა გითხრათ, რომ მე საკმაოდ კარგად შევისწავლე რუსეთის კარგად ვცნობ რუსულ პოლიტიკას და მე ვფიქრობ, რომ შემიძლია რაღაცა გამიკეთებია. მიუხედავად ამ სირთულეებისა, მე მაინც ოპტიმიზმით უყურებ მომავალს და მე ვფიქრობ, რომ აი პრაქტიკული მიდგომები, საღი აზრი გაიმარჯვებს და ყველა ერთად შევძლებთ ამ სერიოზული პრობლემების გარშემო. დიდი მადლობა თავზე საინტერესო დისკუსიებისათვის და მე მინდა ყველა სახელით დიდი მადლობა გადავუხადო ბატონ ვერშბოუს. მადლობა.